საქმე და საკმაოდ რეზონანსულია და არის ძალიან გრძნობიარე საკითხი. სამართალდამცავ უწყებებს ჰქონდათ მყარი საფუძველი იმ ქმედებებისთვის, რაც მათ განახორციელეს. ანუ მხედველობაში მაქვს როგორც დაკავება, ასევე გამოძიების გაგრძელება. გამომდინარე საქართველოს ეკლესიის როგორც სახელმწიფოებრიობისთვის უმნიშვნელოვანესი ინსტიტუციისადმი ნდობის შენარჩუნების კუთხით და ასევე ჩვენთვის უმნიშვნელოვანესია ეკლესიის ერთიანობა, ჩვენ მაქსიმალურად დღემდე ვცდილობთ თავი შევიკავოთ მასალების, გამოძიების მასალების გამოქვეყნებიდან. გამოქვეყნებისაგან უმძიმესი დანაშაულის ჩადენა იქნა აცილებული თავიდან. მე ვფიქრობ, რომ ეს კარგად გათვლილი გეგმა იყო და ეს ჩაფიქრებული იყო ამის განხორციელება და ეს არ იქნებოდა დარტყმა მხოლოდ ეკლესიაზე, ეს არ იქნებოდა დარტყმა მხოლოდ მართლმადიდებელ მრევლზე, ეს იქნებოდა დარტყმა სრულიად საქართველოზე.